Hello, sastavi, მოგე salve, მithkolas მეგობრებო. ესეც ჩემენი მონატრებული ვიდეო. ძალიან დიდი ხანია ვიდეო არ დაგვიდია. უკვე რამის 2 კვირა ვიდეო არ გაქვს დადებული და როგორც დაგპირდით, დღეს გადავიღებთ ჩვენი ანუ ჩემი აკაუნტის მიმოხილვის ბოლო ნაწეს, ანუ მესამე ნაწეს მეგობრებო. ჩვენ გვაქვს გადაღებული სეტების და აიტემების და მაგეების და იარაღის სკინების მეორე ნაწილი და მესამე იქნება ანუ დეტალური აღწერა ჩვენი აკაუნტის დანარჩენი ყველაფერი დაწყობს. სანამ ამ ვიდეოს ყურებას დაიწყებთ, თხოვნა იქნება რომ დაასტუმროთ და დალაიქოთ ეს ვიდეო და ავიყვანოთ მინიმუმ 5000 შესასწავ. ასევე უმორჩილესი თხოვნა იქნება ჯიგრულად გთხოვთ მართლა. თუ გინდათ რომ თქვენ რაღაცა პატარა წვლილი შეიტანოთ ჩემს განვითარებაში, ძალიან ცენტებზია საუბარი, მაგრამ უფრო მეტი იქნება თუ რეკლამებზე გადახვალთ ან რეკლამებს არ დასკიპავთ ხოლმე, რომელსაც ამოგიგდებთ YouTube-ი ვიდეოს ყურების დროს. ამით თქვენ ძალიან დამეხმარებით. მოკლედ, დავიწყოთ, მოდი ნენელაში მივყვეთ და დავიწყოთ ჩვენი აკაუნტის მიმოხილვა და დავიწყებ პირველ რიგში ჩაფხუტებით, შემდეგ მივყვებით ჩანთებს და სხვა ისეთ ინვენტარებს, რაც არ ქონია ვიდეოში. აიტემებს და სეტებს და იარაღების სკინები, ვისაც გაინტერესებთ, ამ ვიდეოს აღწერაში იქნება იმ ორი ვიდეოსი, პირველი მეორე ნაწილის, რომელიც უკვე გავაკეთოთ. დავიწყოთ ახლა ჩვენ ჩაფხუტებით და ნენელა მიუყვეთ მეგობრებო. ესე იგი, ნუ მოგეხსენებათ, არ ვარ დონატორი, ერთადერთი Royal Pass-ი მაქვს ნაყიდი და Prime-ი. მეტი არაფერი, არასდროს არ ვიცხავ ფულს, ისე რომ მაგალითად opening-ისთვის $50 და ასე შემდეგ არ ვიცხავ, არასდროს არ მაქვს საშუალება სიმართლე რომ გითხრათ და გულახდელად რომ გითხრათ. დავიწყოთ, მოდი პირველი ეს ჩაფხუტი არის პრემიუმიდან, როცა იყო ფარაონის და ეგვიპტური თემები. ეს არის საფლი კრეიტიდან მეგობრებო, ამოვაგდე გარანტირებულზე. მე-12 სეზონის როიალ პასი, მე-9 სეზონის როიალ პასი, მე-10 სეზონის როიალ პასი, ეს არის მე-7 სეზონის როიალ პასის მეგობრებო. ესეც არის პრემიუმიდან, ეს არის გუნი მერვე სეზონში ამოვაგდე ჩაფხუტი პრემიუმში. ეს არის მერვე სეზონის როიალ პასი ესეც. აი ეს ენგრი ბიზნის ჩაფხუტი, რომელსაც ძალიან ვამაყობ და ფიქრობ რომ საქართველოში შეიძლება მაქსიმუმ 3-ს გქონდეს ესეთი ჩაფხუტი, მაგრამ მე პირადად არ მინახია საქართველოში არავინ, ვისაც ეს ჩაფხუტი არ აქვს. ანუ უბრალოდ ვისაც ეს ჩაფხუტი აქვს. იმიტომ რომ Lucky Spin-ში იყო და ძალიან რთულად აგდებდა, მოკლედ რომ თქვა, ძალიან ბევრმა ვიცი რომ ბევრი ფული დაახარჯა, აი კონკრეტულად ამ ჩაფხუტის ამოგდებისთვის და ვერ ამოაგდეს. ამიტომ ძალიან იშვიათი ჩაფხუტია ეს, მინდა გითხრათ. მე-11 სეზონის Royal Pass-ი, ესეც მგონი თუ არ ვცდები და თუ სწორად მახსოვს, მგონი პრემიუმიდან არის ეს ჩაფხუტი, სავარაუდოდ. მე-13 სეზონის Royal Pass-ი, მე-14 სეზონის, მე-15 სეზონის, ნუ ესენი უმეტესობას გექნებათ ალბათ. მე-17 სეზონის Royal Pass-ი, ნუ დანარჩენი Royal Pass-ების არის, მე-16 სეზონის Royal Pass-ი, მე-18 ნუ ამ სეზონის და აი ეს ჩაფხუტი არის მე-5 თუ მე-6 სეზონის. ძალიან ძველია, ოღონდ Royal Pass-ის არის მეგობრებო. ეს არის Classic Crate-დან ეს ჩაფხუტი. ეს არის achievement-ის მისიებიდან, რომელიც ალბათ 99%-ს გექნებათ. ესეც არის Classic Crate-დან და ბოლოს არის Classic Crate-დან. აქედან ამ ჩაფხუტებიდან ჩემი ფავორიტი არის IS და ყველაზე მეტად მაინც ატომღაც მიყვარს IS ჩაფხუტი, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ნავიტუ. Ну, ძირითადად ამ ჩაფხუტს ვიყენებ. გადავიდეთ ახლა, მოდი, ჩანთებზე გადავიდეთ და ესე იგი პირველი, ესეც ჩემი ფავორიტი ჩანთაა, მინდა გითხრათ, რომელიც არის პრემიუმ კრეიტიდან ამოგდებული და რა ვიცი, არ ვიხსნი არასდროს ამ ჩანთას, ალბათ თქვენც ვინც მიყურებთ ხოლმე სტრიმებზე გეცოდინებათ. Royal Pass-ი მე-13 სეზონი, მე-11 სეზონის Royal Pass-ი, მე-6 სეზონის Royal Pass-ი, არა უკაცრავად, მე-7 სეზონის Royal Pass-ია ეს და მე-6 სეზონის Royal Pass-ი არის აი ეს ჩანთა, მეგობრებო, ერთ-ერთი საყვალობა, მოკლედ რა ვთქვა. მე-9 სეზონის Royal Pass-ი, მე-8 სეზონის Royal Pass-ი და ესეც ეს ჩანთა არის Classic Crate-დან ამოვაგდე ახალ წელს. ოღონ ამ ახალ წესა შარშან წინ ახალ წესა მოვაგდე ეს ჩანთა და ზამთარში ყოველთვის ამ ჩანთით დავდივარ ხოლმე, უხდება უბრალოდ. ესეც არის პრემიუმ კრეიტიდან,
ეს არის Royal Pass-ი, მე-14, მე-15 Royal Pass-ი, მე-17, მე-16 და მე-18. ნუ ეს ჩანთები გეცოდინებათ ყველას. ეს ჩანთა არის მე-5 სეზონის Royal Pass-ის, მეგობრებო. აი ეს ჩანთა არის მე-5 სეზონის Royal Pass-ის. ნუ ძალიან სადა და ელეგანტური ჩანთა დამეთანხმებით. მე-12 სეზონის Royal Pass-ი, ეს ჩანთა ვიყიდე Silver-ებით Shop-ში. რომელიც თქვენ შეგიძლიათ შეიყიდოთ achievement-ის მისიებს, რომელიც ყველას გექნებათ. ეს არის classic crate-დან და ესეც არის classic crate-დან, მეგობრებო. ნუ ასე გადავალივერებინებ თუ უცბად მეორე level-ზე და პირველ level-ზე როგორ გამოიყურება ჩანთები. ასევე ჩაფხუდებდეს გაჩვენებთ მეორე level-ი როგორი ჩაფუტებია და პირველი level-ი. ხო. გადავიდეთ, მოდი უცბად გადავალივეროთ. აი ეს, მოდი ცი როგორ გავაკეთოთ თანმიმდევრობით, რომელი რა მაქვს ამოკდებული, ну, ეს იალაგია ესედაც. კარგი. ну, ეგვიპტური კონტე ის რო იყო, როგორც გითხარით, მანდედან არის ეს, მე ბრელოკი, მე-12 სეზონის Royal Pass-ი, მე-14 სეზონის Royal Pass-ი. ეს ავიღეთ უფასოდ ივენთიდან, ვინც იცოდით და ვინც უყურებთ ჩემს ვიდეოებს ზოგადად, ვაიმე კამერა, აწყნარდი, რაცო მაგ. ივენთიდან ავიღეთ უფასოდ მე-17 სეზონის Royal Pass-ი, მე-18 სეზონის Royal Pass-ი. ეს ვიყიდე Silver-ებით თუ BP-ებით, არ მახსოვს, ну, მოკლედ და ნაყიდია Shop-ში ვიყიდე. ეს ამოვაგდე spin-ში 10 იუსად. ესეც ივენთი იყო, როცა ის ჩაფხუტი ამოვაგდე Angry Birds-თან, რო ქონდა PUBG Mobile-ს კოლაბორაცია, მაშინდელია ივენთში ჩუქნიდა უფასოდ. მე-13 სეზონის Royal Pass-ი და მე-16 სეზონის Royal Pass-ი. გადავიდეთ უკვე, მოდი, იარაღები ვიცით, როგორც აღნიშნე ვიდეო იქნება აღწერა და თუ გაინტერესებს ჩემი იარაღის კინემ შეიძლება გადახედოთ. ნუ დავამატე ამოდენიმე იარაღი, მაგრამ უმეტესობა არის. გადავიდეთ მანქანებზე, რომლებიც ყველაზე მეტად მიყვარს მანქანის სკინები, მეგობრებო. და ეს ჩემი სიამაყე ვილისი, არ ვიცი, როგორ ძალიან მეواسება, მოკლედ ძალიან. რომელიც 3000 იუსი დაჯდა, მეგობრებო, და ეს მანქანა სხვათაშორის ცუპაკას დამსახურებით იყოს, იმიტომ რომ ჩათვალეს ცუპაკა მიყიდა ეს მანქანა. მე-10 სეზონის Royal Pass-ი და ესეც ერთ-ერთი ფავორიტი შეიძლება ითქვას, ეს ამოგდე პრემიუმ კრეიტში ვიდეოებს, ვინც უყურებთ ოუპენინგებს, კი გეცოდინებათ, სასტავე ძალიან მიყვარს ეს მანქანაც. ამ ვილისზე სამწუხაროდ არ მყავს საერთოდ მანქანა, სკინი უბრალოდ ამ ვილისზე. და ამ ვილიზეც მერვე სეზონის Royal Pass-დან მაქვს ერთი სკინი. გადავიდეთ უკვე ამ ჯიპებზეც, ну, არც ერთზე არ მაქვს სკინი, მინდა გითხრათ სამწუხაროდ. სედანებზე, დაციაზე კონკრეტულად მაქვს 4 სკინი, ესეც ჩემი სიამაყე სკინია, ერთ-ერთი ფავორიტი შეიძლება ითქვას, რომელიც ასევე პრემიუმ კრეიტში მაქვს ამოგდებული და რომელიც ოპენინგში არის, მეგობრებო. მე-12 სეზონის Royal Pass-დან არის ეს მანქანა. ეს მანქანა არის მე-6 სეზონის Royal Pass-დან ერთ-ერთი ძველი სკინია შეიძლება ითქვას და, ну, რა თქმა უნდა, მე-9 სეზონის Royal Pass-ის მანქანა. ამ ორ სედანზე არ მაქვს არც ერთი სკინი ასევე. ბაგს, ესა მოტოები, მოტო სკინი გვაქვს 5 ცალი. ну, ეს ახლა ამოვაგდე ბოლო პრემიუმზე, რომლის ოუპენინგის ვიდეოც ვერ დავდე სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ ჩაიწერა, არასწორად გადავიღეთ, ძალიან მაგარი ოუპენინგი მქონდა და ვერ გაჩვენეთ თქვენ ჩემი აკაუნტის ბოლო ოუპენინგი, მეგობრებო. მე-13 სეზონის Royal Pass-დან მე-7 სეზონის Royal Pass-დან არის ეს მოტო, ну, დიდი არაფერი. ეს არის Safli Crate-ი და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ეს ამოვაგდე Safli Crate-ში, მეგობრებო, ეს მოტოციკლეტი. და საკმაოდ მიმზიდველია. და ეს იყო The Walking Dead-თან, ანუ მოსიარულე მკვიდრების სერიალი რომ არის, PUBG-ს ჰქონდა ამ სერიალთან კოლაბორაცია და ეს არის Daryl-ის მოტო და ერთ-ერთი ივენთიდან იღებდი ამ მოტოს უფასოდ და იქიდან ავიღეთ ეს მოტო, ანუ ძალიან ადრე, ერთი მე-9 სეზონის ავარაუდოთ. აი, კიდევ გვაქვს ეს მოტო და ერთ-ერთი ფავორიტია, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ამ მოტოს დეტალები, ძალიან მაგრად არის გაკეთებული. ბურანზეც ერთი სკინი გვაქვს
აი ეს მწვანე სკინი, რომელიც არის მეათე სეზონის Royal Pass-თან და დაგვჭა ბაგი. ბაგიზეც ყავს 4 სკინი. ეს სკინი, რომელიც სულ მიყენია და ჩემი ფავორიტია და არის მეხუთე სეზონის Royal Pass-დან, მეგობრებო, ძალიან ძველი სკინია. ეს არის მეათე სეზონის Royal Pass-დან და ნუ დანარჩენი ეს ორი უკვე არის Classic Rate-დან, რომლებიც უმეტესობას გეყოლებათ, სავარაუდოდ. აქ კატერებზე არც ერთი არ მაქვს სკინები და ამ ავტობუსზე მაქვს კიდევ ერთი სკინი, რომელიც ასევე Classic Rate-დან ამოვაგდეთ სასტავი. სულ ეს იყო ჩვენი მანქანები, ნუ დანარჩენზე არაფერზე არ გვაქვს, ნუ ამ ორზე არც არის გამოსული სკინები. უკვე მოდი გადავინაცვლოთ ნენელა ინვენტარში, რომ რამე არ გამოგვჩეს. ნუ ემოციები მაქვს ძალიან ბევრი, მეგობრებო, და ახლა ყველა ემოცია რომ გაჩვენოთ, ძალიან გაიწელება ვიდეო, ამიტომ ემოციებისთვის ცალკე ვიდეოს დავუთმობ. თუ გინდათ რომ ემოციების ვიდეო გადავიღოთ, ყველა ემოცია სათითაოდ გაჩვენოთ, საკმაოდ ბევრი ემოციები მაქვს, დამიწერეთ კომენტარებში, გადავხედავ კომენტარებს და თუ მინიმუმ ერთი 100 კომენტარი ექნება რომ გადაიღე ემოციების ვიდეო, ცალკე აუცილებლად გადავიღებ სასტავ და დავდებ. Ну, ах, ეს MVP-ის ემოციებია ასევე, აქ საკმაოდ ბევრი მაქვს ესეც. ვოისები, თვითფრინავების ბლომად ყავს. ეს ყველაზე მეტად მიყვარს ეს, რომელიც არის ყინულის თვითფრინავი და არის მეხუთე სეზონის Royal Pass-დან. მე 7 სეზონის Royal Pass-ი, არა, მე 7 სეზონის Royal Pass-ია მგონი ეს, თუ არ ვთქვი, აი ეს. მე 7-ია. მე 8 სეზონის Royal Pass-ი, მე 9 სეზონის Royal Pass-ი, სულ Royal Pass-ები აქვს. მე 10, მე 11, მე 12, მე 13, მე 14, მე 15, მე 16, მე 17, მე 18 და ეს არის მე 6. ის იყო მე 7, აი ეს არის მე 7 და ეს არის მე 6 ან პირიქით. მოკლედ მე 5 სეზონიდან ყველა Royal Pass-ი გამაქსული მაქვს. Ну, ამით თქვენ თვითონ მიხვდებით. ასევე პარაშუტები, სეზონი 5-ის AC, ამ პარაშუტს გაძლევთ, ამ ლეგენდარულ პარაშუტს, რომელიც ერთადერთი მაქვს, გაძლევთ 20 პარაშუტზე achievement-ის მისიაზე გაჩუქებთ. აი ერთ-ერთი ივენტიდან, ესეც გონი Royal Pass-ის 5-დან ამოვაგდე, ну, ძირითადად ივენტები დან მაქვს პარაშუტები, მეგობრებო, და რანკიდან, ну, გაჩვენებთ აუცილებლად. ეს ამ კლასიკიდან არის ამოგდებული, ეს Royal Pass-დან არის. Royal Pass-ი, ну, ეს 5-დან არის გონი, ну, ყველა პარაშუტი სვეჩი არ მახსოვს რა საიდან არის, ეს ჯოკერის ერთადერთი რაც მაქვს ჯოკერის, ეს არის პარაშუტი. მე 7 სეზონის AC, მე 6 სეზონის AC, ну, ესენი უკვე Royal Pass-ები. ესეც Royal Pass-დან არის, გონი. მე 9 სეზონის AC, მე 10 სეზონის AC, მე 12 სეზონის Royal Pass-ი, მე 11 სეზონის AC, მე 12 სეზონის AC, ესეც Royal Pass-ი. ეს Star Challenge-დან არის, ეს ამის მაიკაც მაქვს ხოთა შორის, Club Open-ი ამის მაიკაც მაქვს. ესენი Royal Pass-ები. დან ეს არის ივენტიდან, რომელიც ძალიან მაგარი პარაშუტია, უფასო თავიღი ივენტებში. მე 13 სეზონის AC, მე 15 სეზონის AC და მე 14 სეზონის AC. ესენი გონი ივენტებიდან. ეს არის მე 16 სეზონის AC, მე 17 სეზონის Royal Pass-ი. ესეც მე 16 სეზონის Royal Pass-დან ყველა პარაშუტი საიდან მაქვს, არ ვიცი. ეს AC-ის მე 17 სეზონი, AC-ის მე 18 სეზონი და ეს ახალი ამ სეზონის. ესეც მაქვს რუსული რეგიონზე ავიღეს პარაშუტი უფასოდ იმიდან, ივენტებიდან სასტავი, ესეც ივენტებიდან არის აღებული. Ну, დანარჩენი უკვე დანარჩენი ყველა არ მაქვს. ეს არის პირველი პარაშუტი ჩემი სასტავ. მინდა გითხრათ, რომ ეს პირველი პარაშუტია მე 4 სეზონის Royal Pass-დან არის, ოღონდ უფასოში იყო ეს პარაშუტი მე 4 სეზონში. კარგად მახსოვს. Ну, დანარჩენი უკვე ესეთი არაფერი. ესე იგი, ну, კოლექციონერი როგორც მოგეხსენებთ, ამებსაც ვაგროვებ და არ ვიყენებ, რამდენსაც მოაგროვებ, უბრალოდ მოღამე მაქვს. აქ გვაქვს გრენეიდები, რომელიც მაქვს 6 ცალი. ეს ქილმესიჯიანი ამოვაგდე ბოლო პრემიუმის ოპენინგი და რომლის ვიდეოც კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ვერ გადავიღე სასტავ. მე 17 სეზონის Royal Pass-დან, რომელიცაც ვერ ვაყენებ, საუბრობთ მიყენია სხვა. ესეც პრემიუმიდან არის ამოგდებული საახალწლო კონ იმაზე
საახალწლო პრემიუმიდან არის ამოგდებული 10 სეზონს უელპასი, 12 სეზონი, 14 სეზონი. დავაბრუნდეთ ჩვენი ქილმესი ჯიანი გრენეიდი, ასევე სმოუკები მაქვს 5 ცალი, ეს ლაკისმენში ამოაგდე 10 იუსად მეგობრებო. და დანარჩენები მაქვს როიალ პასისები, რომელიც ყველა უმეტესობა გეცოდინებათ რა თქმა უნდა. განსაკუთრებული არც ერთი არაფერი. მაგრამ ეს ყველაზე მაგარია, აი ეს შვენერია. ესენი მომწონს კიდე, იმიტომ რომ რაღაცნაირი 3D ეფექტივით რომ აქვს უფრო კარგია. გადავინაცვლოთ, მოდი შემდეგ, ნუ მოლოტოვზე სკინი არ გვაქვს. 4 ემოცია გვაქვს აქ, ნუ ეს ჩერპარკის ემოციებია, ჩერპარკის სმაილებია ესენი, ანუ გრაფიტებიც ბევრი მაქვს და რომლებსაც ასევე არ ხარჯავ და ვაგროვებ. ესენი უკანა ფონები, ბექგრაუნდები და ნუ ეს ახალი სიმღერები. მოდი, აქ არაფერი არ არის. ინვენტარში ვემზადებით მეგობრებო, ოპენინგისთვის როგორც კი პრემიუმი გამომა, მოიხოდება ახალი ოპენინგი და ნუ არ ვიცი, ისე მაქვს ერთი მასალი გვაქვს. უთები ასე თუ ისე გვაქვს. ნენელა ვაგროვებთ კიდე, დავამატებთ სანამ პრემიუმი გამოვა. როდის გამოვა პრემიუმი, ჯერ არ ვიცი, აუცილებლად მომდევნო პრემიუმის სპოილერის ვიდეოც დაიდება სასტავი, აუცილებლად დაელოდეთ. და კიდე მაქვს მასალი, მანქანის მასალი მაქვს ერთი კიდე. ესე ჩვენი ინვენტარი, მოდი გადავინაცვლოთ ახლა პროფილზე. ნუ მაქვს სამივე მანქანის გარაჟი ნაკიდი და სამი იარაღის თარო ნაკიდი. იარაღები ქილმესჯებით არ მაქვს, მაგრამ ხან რომლებს აღარ ხა ოკოლდების კოლექციის პონში მიწყვია ეს იარაღები. მარგარეტი გვიდგას გვერდით. პოპულარიტები გვაქვს ძალიან ბევრი, 8 მილიონ ნახევარზე მეტია და გეტყვით რომ საქართველოსი ვარ პირველ ადგილზე, თამამად შემიძლია თქვა. და სოფლიოშიც გეტყვით, შემიძლია მე რამდენზე თქვა, ესეც შემიძლია ვნახო. პირველ ადგილზე არის სანდრო 18 ჯელკლაინდან და შემდეგ პიკასო და უკვე ასე შემდეგ. მინდა გითხრათ რომ ტოპებში ვინ შემოვა ჩემთან, აუცილებლად ყოველას ვამატებ მეგობრებში, მეგობრებო, მაგრამ რთულია ჩემთან ტოპებში შემოსვლა. გეტყვით, სოფლიოში მე რამდენი ადგილზე ვართ? უბრალოდ განახეთ მეგობრებო, პოპულარიტე რანკ 2500 ადგილზე ვართ სოფლიოში მეგობრო, 2500 კაცში უბრალოდ. და საქართველოში როგორც აღნიშნეთ ვართ პირველზე. ესე იგი, დაგვრჩა რა დაგვრჩა, უბრალოდ გადავხედოთ. ასე იგი, აი აქ შეგვიძლია წოდებები გადავხედოთ, რომელიც საკმაოდ ბევრი მაქვს. დროშებს თავი გავანებოთ. Ну, ფოტოები ძალიან ბევრი ნაირია და არ ვიყენებ თითქმის. ჩარჩოები მაქვს ძალიან ბევრი, მაგრამ რაც მთავარია, არ მაქვს არც ერთი კონკურენტის ჩარჩო, მაგრამ მე-18 სეზონში აუცილებლად ვაპირებ, რომ ავიღოთ. ჩემი სიზარმაცის გამო არ გვაქვს კონკურენტის ჩარჩო. Ну, ეს ჩარჩოებიც ბლომად გვაქვს თითქმის ყველა სეზონზე, ის მაინც ვდებ, მე-5 სეზონიდან მოყოლებული. ამ წუთას ვიმყოფებით AC 6 თარზე და 7-ზე, 6 ნახევარზე, ასე რომ 7-ზე უნდა გადავიდეთ დღეს და ნუ KD 3:54. კიდევ რა შეიძლება რომ გაჩვენოთ, არ ვიცი, რამე არ მინდა გამომჩეს. და მგონი რომ ფიქრობ რომ სულ ეს იყო ჩვენი აკაუნტის მიმოხილვა მეგობრებო. თუ რამე გამომჩა, უცებლად დამიწერეთ კომპიუტერში. ხო, გახლავართ ჯეოელტის, ჯელკლანის ლიდერი, შემქმნელი, დამფუძნებელი და ყველაფერი და ყველაფერი მე ბიჭების დახმარებით და ასე შემდეგ. ჯელკლანი ლეველს შეიძლება თქვა 7 ლეველზე რატოაო, ნუ მოდის მე-4 სეზონიდან ეს კლანი და მე-8 სეზონში უკვე 10 ლეველიანი კლანი იყო. უბრალოდ რაღაცა გარემოებები მოხდა, რომ ძველი კლანი წაიშალა და ეს ახალი შეიქმნა, ნუ კლანი კლანად დარჩა რა თქმა უნდა. ეს არ ცვლის ლეველს რამდენზეა და როგორ არის, მნიშვნელობა არ აქვს არანაირი. მოკლედ, სულ ეს იყო состав ჩვენი აკაუნტის მიმოხილვა. იმედია მოგეწონათ, იმედია დეტალურად აღვწერე. თუ გაქვთ კარგი აკაუნტი, თუ გინდათ თქვენი აკაუნტის მიმოხილვა გავაკეთოთ, აუცილებლად ინსტაგრამის ლინკიც იქნება ამ ვიდეოს აღწერაში და მომწერეთ ინსტაგრამზე და გადავხედავ აკაუნტს და თუ არის ესეთი აკაუნტი რამე განსხვავებული და განსაკუთრებული, აუცილებლად გავაკეთებთ მიმოხილვას. თან ინსტაგრამზე დამოფოლოვეთ არ დაგავიწყოთ. მე კი რა თქმა უნდა დიდი სიყვარულით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასტავი.
empty nights and satellites. When I'm old and losing sight, carry me home all through the night. I need your love, I need your light, like city nights and satellites.